18 საუკუნის ისტორიული ძეგლი მოდინახე მალეძველ იერსახეს დაიბრუნებს საჩხერის მუნიციპალიტეტი ციხესიმაგრის აღდგენას 2014 წლამდე გეგმავს. იმერელი თავადის პაპუნა წერეთლის სასიყვარულო ისტორიასთან დაკავშირებული ციხე 1991 წელს მომხდარმა ძლიერმა მიიწვის, რომ დაანგრია. დღეს მოდინახეს ადგილზე მხოლოდ ციხის ნაშთები და ქვების გროვებია შემორჩენილი. საჩხერეში მოდინახეს ციხე აღდგება. გასული საუკუნის 90-იან წლებში მიწისძვრის შედეგად დანგრეული ისტორიული ძეგლის რესტავრაციას მუნიციპალიტეტის ახალი ხელმძღვანელობა უახლოეს პერიოდში გეგმავს. გადავწყვიტეთ, ჩაუდგეთ სათავეში ამ საქმეს და მე პირადად ვთვლი, რომ ძალიან ბედნიერი ვიქნები, თუ ეს საკრებლო თავის დარჩენილ ვადაში ამ ინიციატივას განახორციელებს და ეწყება ციხე მოდინახის აღდგენა და რესტავრაცია. კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროში უკვე გაგზავნილია მოდინახეს რესტავრაციის პროექტი, რომელიც არქიტექტორმა ლადო ოთარაშვილმა შეიმუშავა. მეთვრამეტე საუკუნეში აგებულ შვიდკოშკიან ციხესიმაგრეს საკმაოდ საინტერესო ისტორია აქვს. ციხე იყო თავდაცვის მთავარი საშუალება და ამასთან ბატონყმობა იყო, მასში ფეოდალური წყობილება იყო. ის თავადი თავადად არიცვლებოდა, რომელსაც ციხე არ ჰქონდა. Оса абашис кали шетва моиндац моиндова церетелма иван შემოუთავა უციხო ხალს უციხო კაც ხალს არ გავატანთ პაპუნა წერეთელს ციხე მალევე აუგია და აბაშიძისთვის შეუთვლია მოდინახეო. პაპუნამ აბაშიძის ქალზე იქორწინა, ციხეს კი მოდინახე ეწოდა. საჩხერეში მიიჩნევენ, რომ სამასწლოვანი ციხესიმაგრის აღდგენა რაიონში ტურიზმის გავითარებას შეუწყობს ხელს. ძალიან ღირებული და მნიშვნელოვანია მოდინახის ციხესიმაგრე. ჩვენ ვამაყობდით ყოველთვის სტუდენტობის პერიოდში და მის შემდეგაც თუ კი ვინმე სტუმარი მომბრძანდებოდა საჩხერეში, ყოველთვის ვამაყობდით, რომ ამ ძეგლის ნახვის გარეშე არ დაგვესტუმრებია საჩხერიდან. რათან ხადა სჭირდება მოდინახეს ციხის რესტავრაციას ჯერ უცნობი.